იცი ცოტა იქ. თავისუფლება აღუკვეთელი პირების გარკვეულ ნაწილს აქვს არჩევნებში მონაწილეობის უფლება, ესენი არიან მიუსჯელები და ის ადამიანები, რომლებიც ნაკლებად მძიმე დანაშაულისთვის იხდიან სასჯელს. სულ არის ასეთი 1757 პირი, აქედან დაახლოებით 300 არის მისჯილი, დანარჩენები არიან ბრალდებულები. მათგან მხოლოდ მცირე ნაწილმა, 197 კაცმა ზუსტად გამოთქვა სურვილი არჩევნებში მონაწილეობის და ამ 197 კაცს უკვე დაურიგდა პირადობის მოწმობები მათ უმრავლესობას. სოციალური სამსახური იყო ჩვენთან მოსული საკანში და გვითხრა, რომ თუ გსურდათ არჩევნებში მონაწილეობა, რომ მიგვეხო. მეც გამოვთქვი სურვილი, რომ მიმიღო არჩევნებში მონაწილეობა.